მინდა დედაჩემზე დავი. ეხლა რაზე გეტირება აბა მითხარი? აი კანისკა შოვში ვარ და ეხლა ხალხიო დადიან ბიჭები და მე კალისკაში ვარ და პადიეშიო მზივარ ეს მზივარ კალისკაში რა. ხალხს თხოვ თუ ვინმეს რამე შეუძლია რომ დაგვეხმაროს, რომ ჩემ შვილის მასაჟისა და ვარჯიშების ფული და რეაბილიტაციები რომ გადავიხადოთ, რომ ჩემი შვილი იქნება ფეხზე დავაყენო, რომ ჩემი შვილმა მე რომ აღარ ვეყოლები ჩემ შვილს, რომ თავის მოვლის ის ქონდეს, რომ თავის თავს მიხედო ჩემ შვილმა. დადექ ლევან, ნუ ეკიდები ფეხი, დადექ. ეხა ხელებით იმაგრებ თავს? კი. ფეხებს არ თუთმირდებ, ხო? ვერა ვაფშე. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.